ეთერში ახალი 12-ზე 12 გვერენჩილაძესთან ერთად. Თბილისის საქალაქო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ აუდიტის სამსახურის ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა ოქმის განხილვა დასრულდა. Აუდიტის სამსახური ბიძინა ივანიშვილის მხრიდან საკუთარი საბანკო ანგარიშიდან 2.900.000 დოლარის 700.000 ლარისა და 700 ევროს ნაღდი ფულის სახით გამოტანის გამო დაჯარიმებას მოითხოვს. Თბილისის საქალაქო სასამართლოში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, რასაც ხადებენ ადვოკატები? Diaktornike sasamartlo procesi Tbilisi sakhalako sasamartloshi randomime tsutis tsin dasulda da mosamartle Nana Daraselia koalitsia kartuli ომების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი 20.500.000 ლარი დააჯარიმა. თავდაპირველად კონტროლის პალატა მოგელაძის კერძოდ კი მოგელაძის სამსახური ითხოვდა, რომ ბიძინა ივანიშვილი 5.500.000 ოდენობით დაეჯარიმებინა, რაც საერთო ჯამში 25 მილიონამდე შედიოდა, თუმცა მოსამართლემ ეს გადაწყვეტილება მიიღო და ბიძინა ივანიშვილს ჯარიმის წით 20 მილიონი დააკისრა. Უფრო კონკრეტულად, რა მტკიცებულებები წარმოადგინა დღეს დაცვის მხარემ და რა ჰქონდა ასევე ბრალდების მხარეს, სანდრო ბარამიძე, ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი, ისაუბრეს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონო სანდრო. Რომ გითხრათ, თქვენ დღეს წარმოადგენთ სასამართლოზე მტკიცებულებებიც, გარკვეული ვიდეო მტკიცებულებაც იყო, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი. რა მტკიცებულება ჰქონდა თავად ბრალდების მხარეს და როგორი იყო არგუმენტები თქვენ? როგორ აფასებთ ამ გადაწყვეტილებას? Ეს გადაწყვეტილება აქამდე მიღებულ ანალოგიურ საქმეზე მიღებულ გადაწყვეტილებებს შორის არის ყველაზე აბსურდული. იმიტომ რომ ჩვენმა მხარემ სასამართლოს წარუდგინა მტკიცებულება, კერძოდ ნოტარიალური აქტი, ნოტარიუსის აქტი, აგრეთვე თანდართული ვიდეო მასალა, რომელიც ცალსახად ადასტურებს, რომ თანხა, რომელსაც ედავება სახელმწიფო აუდიტის სამსახური ბიძინა ივანიშვილს და აცხადებს, რომ თითქოს ეს თანხა უკანონო შემოწირულობის სახით შეიტანა ქართული ოცნების ანგარიშზე თუ მოახმარა ქართულ ოცნებას, რეალურად ბიძინა ივანიშვილი სახში იმყოფება დღესაც. ეკატერინა ხედელიძე ბიძინა ივანიშვილის მეუღლე თანხას ინახავს სახში. ამას ადასტურებს ჩვენს მიერ წარდგენილი მტკიცებულება და საინტერესოა, როგორ განახორციელებდა ბიძინა ივანიშვილი უკანონო შემოწირულობას ამ თანხით, თუ ეს თანხა მისი ოჯახიდან არ ყოფილა გატანილი. აი, ამ ფონზე ზედმეტია იმის თქმა, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ხადე არავითარი მტკიცებულება არ წარმოუდგენია, რომელიც დაადასტურებდა, რომ ბიძინა ივანიშვილმა მართლა განახორციელა რაიმე შემოწირულობა. ჰქონდა თუ არა დღეს წარმოუდგენილი იგივე აუდიტის სამსახურს რაიმე სახის მტკიცებულება, ამ თქვათ მოწმის სახით, რაც ამტკიცებდა ამ თანხის უკანონო შემოწირულობის ან ამ არავითარი არავითარი მტკიცებულება სახელმწიფო აუდიტის სამსახურს არ წარმოუდგენია და ვერც წარმოადგენდა, იმიტომ რომ ფიზიკურად ეს თანხა ბიძინა ივანიშვილის ოჯახში იმყოფება. ძალიან დიდი მადლობა. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი პატრიც სანდრო ბარამიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ აუდიტის სამსახური, კერძოდ კი მოგელაძის უწყება ბიძინა ივანიშვილს ედავებოდა საკუთარი პირადი ანგარიშიდან გამოტანილი 5 მილიონი, დაახლოებით 5 მილიონი ლარით, რომელიც შემდეგ უკვე მოგელაძის სამსახურმა გონივრული ეჭვის საფუძველზე ჩათვალა, რომ ეს თანხა ემთხვეოდა იმ შემოწირულობებს, რომელიც სხვადასხვა ფიგურის პირებისგან განხორციელდა ქართული ოცნების სასარგებლოდ, და მოგელაძის სამსახურმა მიიღო გადაწყვეტილება და გონივრული ეჭვის საფუძველზე მოთხოვა სასამართლოს, რომ ეს თანხა იყო უკანონო შემოწირულობები და ბიძინა ივანიშვილი დაეჯარიმებინა ამ თანხის 5 მაგი ოდენობით. ამ გადაწყვეტილებას უკვე ორშაბათს გაასაჩივრებენ ბიძინა ივანიშვილის ადვოკატების სააპელაციო სასამართლოში და ორშაბათს დაახლოებით სამშაბათს უკვე იქნება მიღებული სააპელაციო სასამართლოს მიერ გადაწყვეტილება მიღებული. მადლობა ნოდარ. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ნოდარ ჩაჩუამ გაგვაცნო. ახლა კი განვაგზობთ გამოშვებას. კახი კალაძე სასამართლოს გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევს და ჯარიმის სახით დაკისრებული 16.944.900 ლარის გადახდას არაპირებს. როგორც ვეტერანმა ფეხბურთელმა და ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა განაცხადა, თანხების დიდი ნაწილი, რომლებიც ბოლო თვეების განმავლობაში მისი ანგარიშიდან მოიხსნა, მამამის კარლო კალაძეს გამოქონდა, ხმარდებოდა ოჯახურ საქმეებს და არა პოლიტიკასთან არანაირი კავშირი არ ჰქონდა. კალაძის თქმით, სულ საუბარია დაახლოებით 7 მილიონ ლარზე, საიდანაც უშუალოდ თვითონ 300.000 ლარამდე მოხსნა ანგარიშიდან. თბილისის საქალაქო სასამართლომ გუშინ ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი კახი კალაძე ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევაცნო და 16.944.900 ლარის ჯარიმა დააკისრა. გარდა ამისა, მას სასამართლოს გადაწყვეტილებით საკუთარი ანგარიშები და ნაღდი ფულის მოხსნისა და მისი ხარჯვის დაუსაბუთებლობის მიზეზით, აგრეთვე იმის გამო, რომ არ დააკმაყოფილა აუდიტის სამსახურის მოთხოვნა და ნაღდი ფულის სახით საკუთარი ანგარიშიდან გატანილი თანხა ანგარიშზე არ დააბრუნა, უძრავ მოძრავი ქონებას დაუყადაღეს.
cartul masasa martlom opozițiuri coaliții țamcoanii țăuri. Tahlito bași de adana și-a ulada da ustreblat eusilianii patim roba miusa gea informația sradio tau visufle baur celebs. Camuzie bațha de psrom melic raisianis coaliții ahal kalakis opisis hanzuanului uretas șvițels adgilobriv mosahles. Ozda otriatas dolar stala uda da sana slot pirde bodarom asta ehmare boda. Cada saha de biscan tau isari de bași. Sasa martlom raisians romlis adgil sam opelic amet abze usnobia și ar misahi de uxiata silaris gada hta da agisra. Cartulos ne bași ațha de benom raisians mholot mas șemdeg da azi desprali rațis opozițiur coaliția șeuertita. Საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებას რუსეთის პრემიერი დიმიტრი მედვედევი გამოეხმაურა. მედვედევმა კომენტარი რია ნოვოსტის ფეისბუქის გვერდზე განათავსა. რაშუაშია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო რუსეთის პრემიერი ეწვია სუვერენულ სახელმწიფოს სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკას შეხვდა მის ხელმძღვანელებს განიხილა ერთობლივი პროექტები. დამოუკიდებელი სამხრეთ ოსეთი რუკაზე 4 წლის წინ დიდძალად საქართველოს ხელისუფლების დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად გაჩნდა და ეს მოღვაწეები ცხოვრებას ნუგვასწავლიან აცხადებს მედვედევი. ცხინვალის ოკუპირებ Bul regiunii Medvedevis vizitii și să aibă săgătul săgarul să acumule samministrom cântșade pe cușinga avțela. Săgarul ușcă bami și nemșrom esmuk medeva ocupire bolii teritoriul bici și să aibă canonist targovit cântșilda. Da, u nas bili. Hval საქართველოს ამერიკელი სენატორი რიჩარდ ლუგარი ეწვება. ლუგარი და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის თანაშემწე ენდრიუ ვებერი საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრალური საცნობარო ლაბორატორიისთვის სახელის მინიჭების ცერემონიაში მიიღებენ მონაწილეობას. ლაბორატორიას სენატორი ლუგარის სახელი იმ ღვაწლის აღსანიშნავად მიენიჭება, რომელიც ამერიკელ სენატორს მსოფლიოში ბირთვული ქიმიური და ბიოლოგიური საფრთხის შემცირების საქმეში მიუძღვის. სენატორი ლუგარი და თავდაცვის მინისტრის თანაშემწე ვებერი მონაწილეობას მიიღებენ საქართველოს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ადმინისტრაციული შენობის საძირკვლის ჩაყრის ცერემონიაშიც. Radio Hereti Comunicațiebis Maregulirebeli Comisiis Cinaamdeg Sasamartlos Dava 16 Augustostvis Gadaido. Radio Hereti Maregulirebeli Comisiis 2011 წლის 30 სექტემბრის გადაწყვეტილების გაუქმებას ითხოვს, რომლის მიხედვითაც რადიო მაუწყებლობის ლიცენზია ქალაქ თბილისში ჰერეთის ნაცვლად Media House Dekoms გადაეცა. Სასამართლო პროცესი უკვე 8 თვეა გრძელდება. Დღეს Media House Dekoma კიდევ ერთხელ ვერ წარმოადგენდა ის მტკიცებულებები, რომელსაც ჩვენი მხარე 9 თვის განმავლობაში ითხოვდა. Კერძო საქმე იმაშია, რომ მათ ყველა დოკუმენტზე აღნიშნულია, რომ სააქციო საზოგადოება Vitofoni არის მათი დამფუძნებელი. სინამდვილეში ამ კომპანიას შეეცვალა სახელი ჯერ კიდევ 2010 წელს, თუმცა ეს არ იყო ასახული არც კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მონაცემთა ბაზაში, არც საჯარო რეესტრის მონაცემთა ბაზაში. Pizida Ivanishulma da Kartulma ოცნებამ კიდევ ერთხელ განაცხადეს უარი საზოგადოებას მიაწოდონ სრულყოფილი ინფორმაცია მათ მიერ დაფინანსებული კვლევის თაობაზე ამ შინაარსის განცხადებას ნაციონალური მოძრაობა ავრცელებს. Კუშინ კვლევითმა კომპანია Penshop Berlandma პრესკონფერენცია გამართა, სადაც უპასუხოდ დატოვა ძირითადი კითხვები კვლევის მეთოდოლოგიასა და დაფინანსების გამჭვირვალობის შესახებ. პრესკონფერენციაზე ორგანიზაციის წარმომადგენელმა არ წარმოადგინა ინფორმაცია კითხვების დასმის ფორმისა და მათი თანმიმდევრობის შესახებ. Უფრო მეტიც, ორგანიზაცია უარყოფს, რომ კვლევა დაფინანსებულია Pizida Ivanishulma შვილისმიერ. Შემოაღნიშნული ეწინააღმდეგება Pension Berlandის თანამშრომლის Mitchell Keitsის განცხადებას, რომ კომპანია ივანიშვილისა და მისი პარტიისთვის მუშაობს. ცხადია, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მიიჩნევს კვლევის სპონსორად და რომლის დამფუძნებელი კორუფციული გარიგებისთვის ბრალდებული ბიძინა გიორგობიანია, სინამდვილეში არის უბრალოდ ფასადური და ფინანსდება ბიძინა ივანიშვილის მხრიდან. გარდა ამისა, ორგანიზაციის წარმომადგენლის განცხადებით კვლევისთვის საველე სამუშაოები ჩაატარა არასამთავრობო ორგანიზაციამ, რომლის ხელმძღვანელიც ბიძინა ივანიშვილის ერთ-ერთი მრჩეველია. აღნიშნულია მართველი პარტიის განცხადებაში. Თბილისის მთავრობამ საარჩევნო კოდექსის მოთხოვნის შესაბამისად წინა საარჩევნო კამპანიის დროს ქალაქში საარჩევნო პლაკატების გაყვნის წესი დაარეგულირა. სპეციალურად გამოყოფილ ადგილებზე პარტიების თავისი პოლიტიკური რეკლამის გაყვნის საშუალება ექნება. ამის შესახებ ჟურნალისტებს მერიის პრესპიკერმა ბაჩო დოლიძემ განუცხადა. თბილისის მთავრობის მიერ განსაზღვრული შენობა ნაგებობების გარდა პლაკატების განთავსება იგრძალება ქალაქის ისტორიულ ნაწილში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე, რეაბილიტირებულ შენობებზე, სახელმწიფო და თვითმმართველობის ორგანოების შენობებზე. Გამოყოფილია სპეციალური ადგილები, სადაც სპეციალურად დამონტაჟებულ სტენდებზე ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას შეიძლება თავისი საარჩევნო პლაკატების გამოყოფათან თანამედროვე შესაძლებელი იქნება ამ სტენდების სარგებლობა. Ასევე გარდა საკანონმდებლო აკრძალვისა, თბილისის მთავრობა მოუწოდებს ყველა პოლიტიკურ პარტიას არ გააკრას საარჩევნო პლაკატები იმ შენობებზე, ახლად რეაბილიტირებულ შენობებზე და იმ შენობებზე, რომელსაც აქვს კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი მინიჭებული.
Gardasvlili Badrit Abidzis deda prezidentis rezidenciastan imqopeba da Mikhail Saakashvilitan shekhvodra sitkhobs rezidenciastan daghopulis deda da gvian ghamit mividnen tumsa isini samushao saatebis dasrulebis gamo rezidenciashi ar sheushves. Badrit Abidze 29 marts subdis avonqopeshi gardaitsvala sakhmtsipo ekspertisis dasqmis miukhedavat gardasvlis deda darzgonebulia rom shvili mouqles. Rezidenciastan chemi kolega Tamuna Iluridze imqopeba da isakhla pirdapir etershi isaobrebs. Tamuna mogesalmebit da gismet. Keto Gabeliam am drum de vermo aherha avla bris rezidenția și șesla dilt, mas tatui tanam șomule, maganuț hadesrom șabati arasa mușa odria, șesaba misat mas vermi irebda vercertip asuhism gebeli piri. Amitom keto gadelias muuț, oșabatam de muuț, tatum cat hava dambobsrom zadaris taica dosim drum de vidre prezidenț pira datar șohteba. Mă îmbătut în rezidenția am de tu mi vaxte, am de tu ar măcute bădi, rezidentii mi-mi ghebda. Uke, ce nu am văzut gușin, paraskevi, oda torme de sate, oda samușave de sate, biarari, oda hvalo, șabatia omarau, main, simușave, vinme, main, smegi ghebda. Treset șabatia, ravin arcianț. Roșeve, cât trebuie dați vas, metraro, șabatia de cuira, da, orșabatame, veravin, mergați să-mi dau. Orșabatia, chiar, hoti, orșabatia, roigos, mea, chedan, pehz, m-am zis, iaravar. Tu moat gile să arminda, mă minde pirda pe prezidentul meu cu ce vișuri s-a îmbavit. Gadelia Kali Shultan ertat zug dididan 6 augustos წამოვიდა ზუგდიდიდან ისინი თბილისამდე ფეხით ჩამოვიდნენ და ამ ფორმით მათი შვილის გარდაცვალების გამოძიების დადგენა მოითხოვეს. Გუშინ დაცვის წევრები მათ დაპირდნენ რომ მიიღებდნენ პასუხისგებელი პირი ავლაბრის რეზიდენციაში მათ დღეს დილით მიიღებდა თუმცა უშედეგოდ. Ozdarva mai David Pechisula dama prună procuratura. Kutaisi procuratura ori tu e momentito. Ori tu e vațalișul, arapeli arașe de. Erti șanse tam ce ni aro. Cuen prezident mă ucă ce mi-am bavi. Dar n-a hotava prezidenti mei, imediat macro prezidenti rogami. Cam este ce mi-și fost amedat cu tu. Osta otrițlis Badrit Abidzis gardaცვალებასთან დაკავშირებით ოჯახის წევრებს საკუთარი ვერსია აქვთ. Ისინი ფიქრობენ, რომ გარდაცვალების საქმეში სამართალდამცავები ფიგურირებენ, გამოძიება კი შეგნებულად ჭიანურდება და მათი ვინაობის გადაფარვას ცდილობს. Სწორედ ამ გზით ზუგდიდიდან ფეხით ჩამოსვლით გააპროტესტეს და მოითხოვეს Badrit Abidzis ოჯახის წევრებმა გამოძიების ობიექტურად ჩატარება. Keto Gadelia და ასევე მისი ქალიშვილი ამბობენ, რომ დარწმუნებულები არიან. Am prezidentul Mati Ojahi Sambavi, iar ți-i spuneam de ce-mi și istroulat mihe, da, Mat. Vadlova, tamuna este tamuna Iluridze. Ezari Zahali Tormedze Gano, Zot Gamoșu, Baskartul Iosnevis, majoritar deputat, obis candidat, și odahabareli, zemă, ponceala și surgula zis cu șismut horeble, și a dat probleme cu Gaisu. Posahle, obis umbrul lui Subasas, horeble, sahle, dacă nu nebulia rau, sam clienat, ce sa ketebeli, am scobit dana Gamosul, sa canalizați o sistemă. Majoritar deputat, obis candidat, masa parlamentul arcevne, bis mișnul, obas Gaus, va hazi da agnișna, cum cartul Iosnevis Gamo, ce obis șem de kvera, și sam clienat, bahtkeba. Sare la puriscă, va așa udile, ha, halsa, samușo arari, ara peri arari, miravici. Ima cuela, adamies probleme, mi-a ca acrasa centralit cheda. Aș care te trebuie tai, chidan, da, chidan, șordan, gana, da, musul să ieși în ea, tu cu ea. Se tii, cum are o bani. Calhi da și nebulia. Probleme bizalie în didia. Titkmis, arțerti adamiani, albat și elibat, zice, am să trăi adamiani pe mușaudin, am dat să hlebașez, dratmul, da, tersa cartoloș și au ușa vreo problemă, dar am adus de casa cu trebuie. Erti se tuet, halhi aris, mito, vuli, pe disanabara. Ahmedis poliției tânămșoblemă coaliția cartulios nebis Ahmedis majoritar deputatobis candidatis surabs Zviadauris zmis Spartak Zviadauris mankana evakuatorit sajari mo avtosadgomze gadaiqvanes cartulios nebis Ahmedis shtabis cevs surab Odilaus romelis sajestaniichda avtomobili daumorchileblobis motivi chamoartves Odilauri moqtars zeetsola dafasebs Ahmedis policiashki komentars araketeben. Ucan mozdeuda patrule. Amut smevda tu raz darguda ar darguda simțimas chartauda remenie keta tu ora ez gadamuzos da. Samzu harodes ru aghmojda remenice keta da simțimas charto, shemdeg muatriales, magat zavidan datseros ro ar damurchileba. Ai es aris amati
კანონ დარღვევ. ეს არის უშიშროების დონეზე კარგად დაგეგმილი და გათვლილი ნაბიჯები, რომლებითაც ცდილობენ, რომ ადამიანები დაუპირისპირონ ერთმანეთს. ჩვენ არაფერი საპირისპირო ამ ადამიანებთან არ აქვს. Coaliția Cartul Iosnebis Gurgianis, majoritar deputatobis candidat în Manana Berikashvili, Sopel Kardakhenis, Mosahleba Shefta, Damadganis, probleme din Moismina, Romis, Mogoreba, Sasad Gilobruie, Beethoven. Da, Sakmeba, Mouzes, Rigebelik, Zebis, Asmelic, Falda, Gazi, Pisreba, Sis, Zirita, Disagit, Hebero, Melic, Kardakhen, Leps, Lebis, Ganul, Bashi, Atsuhet. Manana Berikashvili, Adgilobruie, Psarce, nu programa Zeisa Obrada, Kamadžibišem Tkoši, Matah, Mareba, Stapilda. Coaliția Cartului Oțnebis majoritar deputatobis candidati Manana Kobakhidze, Sopel Korboulis Mosakhleobas shekhta. Kobakhidze madgilobruebs aktivobisa da mkhardacherisken moutsoda da aghnishna rom Kartulma Oțnebam saqhreleshi khmata 99% unda miigos. Shekhodaze tsamakhalisebeli politikuri aktsiis shesakhebas gaxta tsnobili Manana Kobakhidze saparlamento archevnebshi gamarjobis shemtkhovashi apireb saqhreles im soplis mqvidri gaxtes sadats qvelaze metkhvas miigebs. Ძალიან კარგი შეხვედრა იყო. Ხალხი განწყობილია ძალიან ოპტიმისტურად, რომ ჯერათ რომ ქართული ოცნება გამოიმარჯვებს და მეც დარწმუნებული ვარ ამაში და სულმალე იქნება ეს ყველა. ყველა ასეთი შეხვედრა საჩხერეში გავს მიტინგს. ეს არ არის ჩვეულებრივი შეხვედრა კანდიდატის ამ მომრჩევლებთან. ეს არის მიტინგი, სადაც ყველანი მოსულების და კანდიდატიც არიან აბსოლუტურად ერთ აზრზე და ჩვენ ერთ პოზიციაზე. აქ ჩვენ აგიტაციას არ ვატარებთ. ეს ხალხი იქით გამოდგება სააგიტაციოდ მთელ სრულად საქართველოში. Cartul Iosnebis majoritar deputatobis candidati Chorotsqushi Leban Izoria mosakhlebastan shekhvedrebs ganagzobs amjirat Izoria Lesichines Khabumes da Sopel Akhutis mtskhovrebleb shekhta. Izoria madgilobruebs koalitsiis sotsialuri da jandatsvis programebi gaasrom. Sopel Akhutchi sadats majoritarobis kandidatma shekhvedra gamarta adgilobruima gamgeobam shekhvedris daatsqebamde ramdenime saati dadre natsionaluri mozdrobis tsina archevnebis plakati lozungit sakartvelos sigaribis gareshe gaagra. 2000 ახალგაზრდა ჩხოროწყუს სინამდვილეში ჩაი საკრეფად არის თურქეთში წასული. მარტო ლესიჩინინდეს არის 500 ახალგაზრდა. ასევე მნიშვნელოვანი პრობლემაა ის, რომ სოფლის მეურნეობაში არაფერი არ გაკეთებულა ხელისუფლების მხრიდან. არის აბსოლუტური სიღატაკი. დღეს 5000 ჩხოროწყველი ითხოვს სოციალურ შემწეობას. ეს ყველაფერი არის რეალობა. 8 აგვისტოს სოფელ შინდისში გმირულად დაღუპული ალიკონიანის სულის მოსახსენებელი პანაშვიდი ლენტეხის მუნიციპალიტეტში ქრისტიან დემოკრატებს დაესწრნენ მათი ინიციატივით ლენტეხში ალიკონიანის სახელობის ფეხბურთის ტურნირის გამართვა. ტურნირში მონაწილეობა რაიონულმა გუნდებმა მიიღეს. გამარჯვებულებს სიმბოლური პრიზები და სიგელები გადაეცათ. Უპრეცედენტო გმირობის მაგალითი, რომელიც ჩვენმა მებრძოლებმა მისცეს საქართველოსაც და ალბათ არამარტო საქართველოს, 27 ვაჟკაცი შეეწირა, ალყაში მოხვედრილები შეეწირნენ საქართველოს თვის ბრძოლას. მათ შორის იყო ალეკო ონიანი, რომელიც წარმოშობით ლენტეხიდან იყო და სწორედ მისი სახელობის არის დღევანდელი ტურნირი ფრენბურთის და მისი სულის მოსახსენებელი პანაშვიდი გადავიხადე დღეს ტაძარში. Როგორ გაურბის სიცხეს მოსახლეობა და სადგილდებიან ისინი, ვინც ედაქალაქიდან გასვლა ვერ მოახერხეს, ადერტობიან თბილისელები და რა უჯდებათ გაგრილება ზაფხულის ცხელ დღეებში. ნახეთ ვატობ ჟალავას რეპორტაჟი. წყალი გარუჯვა, ცივი ყაბა და გამაგრილებელი სასმელები, ეს ზაფხულის განუყოფელი ნაწილია. ის, ვინც თბილისიდან ვერ გავიდა, ზაფხულის ცხელ დღეებს დედაქალაქის მიმდებარე დარსებულ ტბებსა და საცურაო აუზებში ატარებს. თბილისის ყველაზე დიდი ტბის, თბილისის ზღვის ნაწილს სახელმწიფო აკონტროლებს. მიუხედავად დაბინძურებული პლაჟისა, თბილისის ზღვაზე დამსვენებელი მაინც ბევრია. ელემენტარულად პლაჟი არ არის გაკეთებული, ზღვაც შედარებით ბინძური არის და ელემენტარული პირობები არ არის დასასვენებლად. ალია ძალიან ჭუჭყანი და ვაშა ვდივართ. აი შედაც პლაჟიც არაა ნორმალური. თბილისის ზღვაზე მოსახლეობის უსაფრთხოება სამაშველო სამსახური აკონტროლებს, ხოლო დასუფთავებაზე თბილისის დასუფთავების სამსახურის ზრუნავს. სამაშველო სამსახურის თანამშრომლები დამსვენებელთა დაუდევრობაზე საუბრობენ. ბილით ადრე იწყებენ დასუფთავებას და თელი დღის განმავლობაში ასუფთავებენ, მაგრამ მოსახლეობა თვითონ იქცევა ძალიან ცუდად, იმიტომ რომ თავიანთ ნარჩენები რაც რჩება, ყველაფერს ადგილზე ტოვებენ, იმის მიუხედავად რომ მთელი პლიაჟის ტერიტორიაზე აგვისურნები არის. განსხვავებული სიტუაციაა კერძო საკუთრებაში მყოფ ტბებზე. თეთრ ტბასა და ლისის ტბაზე სანაპირო დასუფთავებულია და გასართობის საშუალებებიც მეტია. თუმცა კომფორტთან ერთად ფასიც მატულობს. ტერიტორიაზე შესვლა და გაგრილება 3 ლარიდან 10 ლარამდე დაგიჯდებათ. ცხელი ამინდების გამო ამოდის ხალხი, ისვენებენ, გრილდებიან,
და ჩვენთან ყველაფერი პირობები არის შექმნილი იმისთვის რომ ადამიანმა ნორმალურად დაისვენოს რა არის ბუნგალოები გვაქვს კლუბი გვაქვს საცურაო აუზიც გვაქვს აგერ შეზლონგები შედარებით უფრო მაღალი ფასებია აუზზე ლაგუნაველი თბილისში ერთ-ერთი ყველაზე ძველი აუზია ზაფხულის ცხელდღეებში გასაგრილებლად მას დღეში რამდენიმე ათეული ადამიანი სტუმრობს გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგდობ სირიაში მეამბოხეებმა ასადის არმიის ჯარისკაცები დაატყვევეს შემთხვევა თურქეთის საზღვართან ახლოს მოხდა. დაკავებულია სამხედრო ორგანიზაცია შაბიჰა სამი წევრი სირიის ოპოზიციის მტკიცებით შაბიჰა ყველაზე სასტიკი შენაერთია რომელიც მოსახლეობას უსწორდება. მეამბოხეების ხელში გადავიდა სირიის არმიის საბრძოლო ტექნიკა და ავტომატური შაშხანები. Ასადის მომხრეების დასაკავებლად ჩვენ სპეციალური საგუშაგოები მოვაწყვეთ რეჟიმის მომხრეები ქვეყნიდან გაქცევა ცდილობენ მაგრამ მადლობა ხმარ ჩვენ ამის საშუალებას არ ვაძლევთ რუმინეთში პოლიტიკური დაძაბულობა არ ცხრება საკონსტიტუციო სასამართლო კვლავ პოლიტიკურ ზეწოლაზე საუბრობს და ევროპის საბჭოს დახმარებისთვის უკვე მეორედ მიმართავს მოქმედი პრემიერ-მინისტრი მოსამართლეებზე ზეწოლას ახორციელებს იმისთვის რომ მათ მხარი დაუჭირონ პრეზიდენტ ტრაიან ბასესკუს გადადგომას ვიქტორ პონტა პრეზიდენტს ძალაუფლების გადამეტებასა და მთავრობის საქმეებში ჩარევაში ზდებს ბრალს ივლისში რუმინეთში ამორჩეულთა დაბალი აქტიურობის გამო რეფერენდუმი ჩავარდა რომელსაც ქვეყნის პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი უნდა გადაეწყვიტა Well, already in July, the Secretary Venice Commission გაუცებულია რუმინეთის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით. მოკლე პერიოდში უკვე მეორედ მომართა კომისიას დასახმარებლად, რათა დაიცვას სასამართლოს დამოუკიდებლობა. ევროსაბჭო ოფიციალურ გამოხმაურებას აღნიშნულ საკითხზე ოქტომბერში გააგრძელებს. ეგვიპტის ხელისუფლებამ ქვეყანაში დარჩენილი ასობით ღაზას მცხოვრებისთვის საზღვარი დროებით ცალმხრივად გახსნა საზღვრის გადაკეტვა ისლამისტებთან შეტაკების დროს 16 ჯარისკაცის დაღუპვას მოყვა. ამ სასაზღვრო გამშვები პუნქტით დღეში ჩვეულებრივ 800-მდე ადამიანის სარგებლობა და ის ღაზას სექტორში მცხოვრებთათვის დანარჩენ სამყაროსთან დამაკავშირებელი ერთადერთი გზა იყო. ეგვიპტის უსაფრთხოებამ დაუკა ღაზასთან დამაკავშირებელი ათასობით გვირაბიც. اعتقد انه بحق لا ტერორისტული დაჯგუფებების მიერ ჩადენილი დანაშაულებების გამო მთელი მოსახლეობა არ უნდა დავისაჯოთ ჩვენ ვგმობთ მათ საქციელს განსაკუთრებით ჩვენი მოძმე ეგვიპტელების მიმართ ფიქრობ ეგვიპტის მთავრობა მალე გახსნის საზღვარს რადგან იქით მხარეს ბევრი ოჯახია დარჩენილი რომელთაც სახლებში დაბრუნება სურთ ბრაზილიაში საერთო ეროვნული გაფიცვა მიმდინარეობს მთელი ქვეყნის მასშტაბით საჯარო სამსახურის თანამშრომლები გაიფიცნენ დახურული აეროპორტები ქალაქებში არ მუშაობს მუნიციპალური ტრანსპორტი გაფიცვის გამო პარალიზებულია ფედერალური ალური ავტომაგისტრალები. აეროპორტის მომსახურე პერსონალი, პოლიციელები, სხვადასხვა სამინისტროებისა და უბაღლესი სასწავლებლების თანამშრომლები მთელი ქვეყნის მასშტაბით საპროტესტო აქციას მართავენ. ქუჩებში გამოსული ათასობით მომიტინგე სამუშაო პირობების გაუმჯობესება, შრომითი უფლებების დაცვასა და ხელფასის გაზრდას ითხოვს. ჩვენ კარიერაში წინსვლას მივახციეთ, მაგრამ თავრობა შესაბამის ანაზღაურებას არ გვიხდის. ხელისუფლებამ უნდა გააცნობიეროს, რომ ჩვენ სერიოზული პასუხისგებლობა გვაკისრია. ჩვენი მთავარი მოთხოვნა რეფორმების გატარებაა. ხელფასების გაზრდა რამდენიმე წლის წინ მოვითხოვეთ, მაგრამ 2008 წლიდან მოყოლებული დღემდე საკითხის განხილვა შეჭირდა. თავრობისგან ჯერ პასუხი არ მიგვიღია. აქციების გამო პარალიზებულია ქვეყნის უმსხვილესი აეროპორტები, მათ შორის რიო-დე-ჟანეირო საერთაშორისო აეროპორტი. რეისების უმრავლესობა გაურკვეველი ვადით გადაიდო. შექმნილი კრიზისის მიუხედავად მგზავრები გაფიცულ თანამშრომლებს სოლიდარობას უცხადებენ. გაფიცვის გამო მგზავრებს სერიოზული პრობლემები შეგვექმნა. მე არ ვიცი თანამშრომლები რა საპროტესტებენ, მაგრამ ჯერა რომ მათი მოთხოვნა სამართლიანია. ადამიანებმა საკუთარი უფლებებისთვის უნდა იბრძოლონ. საგზაო პოლიცია გაიფისა ბრაზილიის შტატ ბაჰიაში. სატრანსპორტო ქაოსის გამო ავტომაგისტრალებზე გადაადგილება შეუძლებელია. ესპანეთი კვლავ საპროტესტო ტალღამ მოიცვა 100,000-ობით მადრიდელი ქუჩაშია გამოსული და მთავრობის მიერ ხელფასების შემცირებას აპროტესტებს. ევროკავშირისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაციით ესპანეთის მთავრობამ ხელფასების 7% შეამცირა და დამატებითი ღირებულების გადასახადი 18-დან 23%-ამდე გაზარდა. რეფორმები, რასაც მთავრობა საბიუჯეტო მომჭერნეობას უწოდებს სამარცხვინო. ხელისუფლება ყოველ დღე გვიზრდის გადასახადებს და გვიმცირებს ხელფასებს. კიდევ უფრო უარესი ის არის, რომ ბევრმა ესპანელმა საერთოდ დაკარგა სამსახური.
Argentinii s-a samartlo și narcom, mă vacere biga s-a samartle stormet praldebul și olis, eu rețodă bulie efedrinis mepe, Mario Segoviața. Narcotecul în iubtire, bam, metem, peta, ministra s-a samzadeblat, Segovia, stagi gupe, baptia, kebis, xelidan, didirau de nobit, efedrin, schidul obdata, kada mușa obul narcotic, Buenos Aires, Ertert, Gariu, Banșina, Halda. S-a samartlo scansa de bit, efedrinis mepe, dagi gupe, bas, orete se exit, lidan, helmzuane lobda. Misi, gupi, se vrebi, narcotice, Mexica și s-a rebnen, poliția, sama la vidan, oras kilogram zemeti, efedrinia moiho. Maria Segovia s-a dat Juan Martinez Espinoza tot cum ai zilit patim roba mie s-a jat holomatic gupist Europs atlam de tavi suplebis ahkweta. Rusulma antivirusulma laboratoria Kaspersky mahlu aghmosavlechi akhali kompyuteruli virusi aghmoachina virus romelsats gausi uzodes sheudzlia sabanko transaktsiebis elektronuli postis da socialuri kselebis bazashi shertseva da informatsiis ganadgureba laboratoriis ganzkhadebit virusma 2500 personaluri kompyuteris bazashi uke sheagtsia tsiritadat libanshi israelshi palestinashi kompaniashi atskhadeben rom akhali virusi maisshi aghmochenili amerikuli tsarmoshobis kleimis da dukus analogia amerikis tavdasvis departamenti kommentarze uarsatskhadebs. Ახალი ვირუსი ძალიან გავს ფლეიმის ვირუსს. დარწმუნებული ვარ რომ ამ ორ კიბერ ჯაშუს ერთი შექმნელი ხავს. გვახსოვს ის ფაქტიც რომ ფლეიმის ბაზაზე შექმნილმა მეორე ვირუსმა სტაგნეტმა ირანულ ბირთულ ლაბორატორიებში შეაქცია და პროგრამული ცენტრიფუგები დააზიანა. Avaria Moldovașii, ati adamei dai gupa da ormuțam de dașav da Moldovașii mâncutarii avarii și de gada autobusii xidan gada vidia da gada iceham. Tutulul tatkmit avariam de tamțuari rezinism zapri suni egzunăbuda. Mașurile ma dașave bulebi uahlus clinica și gada iconez rvada mieni adgilze dai gupa urki hospital și gada guanisas. Avarii zusti mizezi gergerobi tutsunobie mendinare obscamo zieba. Ii pomnit tălca adnașa. Ერთადერთი რაც მახსოვს დამწვარი რეზინის სუნია. ვიკითხეთ კიდეც რა ხდებოდა, მაგრამ გვირჩიეს სიმშვიდე შეგვენარჩუნებინა. Ამის მერე გავითიშე და მეტი არაფერი მახსოვს. გონს რომ მოვეგე გარდაცვლილი მამაკაცი მეწვა ზემოდან და ვერ ვინძრაოდი. შემდეგ კი ჩემი დაღუპული ქალიშვილი დავინახე. ის ჩემს გვერდით იჯდა, 16 წლის იყო. Avariis adgilis shestavlis shemdeg varaudobt rom mizezi teknikuri gaomartaoba iqo. Ganvikhilavt mzgvoris uquradgebobis versiasats. Gamoziebis dasrulebis shemdeg gvetsodineba avariis zusti mizezi. Utsnauri movlena tsqnar okeaneshi akhali Zelandiis sahaero zalebma tsqnari okeanis zedapirze motivtive vulkanuli tsarmoshobis kvebis fotoebi gaavrtsela isini 250 sazgvo mili sigzesa da 30 mili siganezia gadajemuli. Mesnerebi atsqadeben rom savaraudot kvebi vulkanuli tsarmoshobisa da okeanis kosha monova vulcani din amotivtivda. Ახალი ზელანდიის გეოგრაფიული საზოგადოება აცხადებს, რომ მოტივტივე ქვების საზღვაო მიმოსვლა საფრთხეს არ შეუქმნის. Sofia turistebis mozidvas romauli sanakhaobit apirebs khalakis municipaliteti Sofiashi akhlakhans aghmochenili romauli nangrevebis gamophenas gegmavs uzvelesi akldamebi mozaikebi da saniagre sistemebi tsqlis da tsqlis dasatsqishi aghmoachnes qovolzliurat Sofias 750000 turisti stumrobs. Ნაგებობები მეოთხე მეექვს საუკუნეებს მიეკუთვნება. Იმ დროს სერდიკა დაკი უ რომაული პროვინციის აყვავებული და მნიშვნელოვანი ქალაქი იყო. Სვიგენებით გარშემორტყმულმა მეთევზემ ოკეანეში 20 საათს გაძლო. ავსტრალიის დასავლეთ სანაპიროზე ადგილობრივი ტელეკომპანიის ვერტფრენმა სრულიად შემთხვევით სვიგენებით გარშემორტყმული ადამიანი დააფიქსირა. ნავის ჩაძირვის შემდეგ ავსტრალიელმა მეთევზემ წყალში 20 საათი გაატარა. როგორც გაირკვა, იგი თავის ორ მეგობართან ერთად იყო ნავზე. ერთ-ერთი მათგანი მოგვიანებით გარდაცვლილი იპოვეს, მეორეს კი ამ დრომდე ეძებენ. Am dorit să-i sulesc cu o informație, dar sam să-i dau bude victor și ce înseamnă să-i dau bude victor.